მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. ასეთ თემაზე, მოკლედ და კონკრეტულად, რა გელოდებათ? ნახოთ აბა, რა გელოდებათ, რა მოიჩქარეს თქვენკენ, მომავლიდან. რასაც უკას გიმწადებთ სამყარო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. პოზიტიური ინფორმაცია ეცადეთ, რომ შეინახოთ თქვენს გულში, რაც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, ხოლო უარყოფით ინფორმაცია გაუშვით თქვენგან. და იგნორი გაუკეთეთ, ასე ვთქვათ, გაატარეთ. დავიწყოთ. რა გელოდებათ? ჯერ ვნახოთ, როგორ გხედავთ დღეს, ეხლა, ამ ეტაპზე. როგორ გხედავთ? რა ხდება? სიყვარულში. სიყვარულში ხართ. ნაბიჯებს დგამთ, გაბედულ ნაბიჯებს. იცით, რასაც აკეთებთ. იცით, ვინც გიყვართ. და დარწმუნებული ხართ თქვენს გრძნობებში. ნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენ ძალიან საინტერესო ხართ მისთვის. ძალიან. როგორც აი ანდამატი, ისე იზიდავთ მას. რაღაც მიზიდულობის ენერგია გაქვთ ძალიან ისეთი. საინტერესო ხართ მისთვის, ასე ვთქვათ, საინტერესო. და შემდეგ ნახოთ დღეს აი ამ გრძნობებს სამყარო როგორ იწონებს. ამდენად იწონებს. აი, იცით რა არის? რაღაცა შეფერხება აქ ამოვიდა ოთხიანის ხმლები. სიტუაცია, როცა ორ ადამიანს უნდა ერთად ყოფნა, მაგრამ რაღაცა უშლის ხელს. და აი ამ რაღაცა არის ეს, ხო? რაღაცა დაბრკოლება, რაღაცა მიზეზი არსებობს და აი ამ მიზეზის გადალახვას ფიქრობთ, როგორ, რანაირად? რაღაცა დაბრკოლებებია, რაღაცა ბარიერი უშლის ხელს თქვენს ურთიერთობას. ნახოთ, რა მოგელით? მოდით აი ასე ვთქვათ, რა მოგელით პირად ურთიერთობაში? აბა ნახოთ, ეხლანდელი სიტუაცია ვნახეთ, რა მდგომარეობაშიც იმყოფებით. ნახოთ, რა მოგელით პირად ურთიერთობაში? წინააღმდეგობების გადალახვის დიდი მონდომება, სურვილი. თქვენ გადალახავთ ამ წინააღმდეგობებს და მართალია დიდი წვალებით. იცით რა, ბევრი მოწინააღმდეგე ყავთ თითქოს აი ამ უშლიან ამ ურთიერთობას ხელს, ბევრი. ზოგი ფარული, ზოგი ახდილად, ზოგს არ მოსწონს ეს თქვენი რჩეული, გესმით, და ძალიან ისე გეწინააღმდეგებათ. მაგრამ თქვენ მაინც თქვენსას აკეთებთ იბრძვით. აბა ნახოთ, რა მოგელით, რა მოგელით, თუნდაც მისი გრძნობები, რა მოგელით მისგან, აი ეს გრძნობები როგორ ხედავს, აი ამ გრძნობებს ტარო მომავლიდან. მისი გრძნობები ის პიროვნებაც გაურკვევლობაშია, ამ ურთიერთობაში გაურკვევლობაში, რასაც ქვია გაურკვევლობა. აბა ნახოთ, მისი ნაბიჯები თქვენკენ. თქვენკენ აი ნახეთ გაურკვევლობა. კიდევ მეორე არკანიც. ვერ გადაუწყვეტი ამ ადამიანს, როგორ მოიქცეს. ანუ იმდენად მნიშვნელოვანია აი ეს რაღაცა ბარიერი. იმდენად მნიშვნელოვანია, რომ თქვენი მონდომება ჩანს, თქვენ დებს ენერგიას აი ამ ურთიერთობისთვის და ეს ადამიანის თავის მხრივ ესეა გაორებული, არ იცის როგორ მოიქცეს. მოდით ნახოთ პერსპექტივა ურთიერთობისგან გაგრძელების. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. არის აქ კითხვის ნიშნები, რასაც ახლა არ ვიტყვი ხმამაღლა, რომ არ დაპროგრამდეთ. არის რაღაცა კითხვის ნიშნები და სათუო საკითხი. ნახოთ
რა მოგელით პირად ურთიერთობაში? ნაბიჯები მისგან. ნაბიჯები მისგან მომავალში. რა მოგელით მომავლიდან? აი ნახეთ, ცხრიანის თასები, სიხარული, რომანტიული ურთიერთობა, კმაყოფილება. კმაყოფილება. რაც შეეხება პირად აი ამ საკითხებს, თქვენი კმაყოფილება ჩანს. აბა როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს ერთად ყოფნას? ეს არის მშფოთვარე გრძნობა. მოუსვენარი, ნერვიულობით სავსე. გესმით? რაღაცა თითქოს შიშით დგახართ, რომ აი მე არ დამანებოს თავი, ჩემგან არ წავიდეს, არ დავშორდეთ ერთმანეთს და აი ასე და ასე შემდეგ. ნახოთ აბა როგორ ხედავს თქვენს დაშორებას. უფლებას ვიტოვებ და ჯერ მევნახავ, ხო? აი ნახეთ, ხუთიანი, ხუთიანის თასები ამოვიდა. საუბარი არის სწორედაც რომ დაძაბული საუბარია თქვენსა და მას შორის. აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით და აი ამ პრობლემის გადალახვასთან დაკავშირებით, რაც არსებობს თქვენ შორის, აი ეს პრობლემა. და მაინც ახლა ბოლო შეკითხვა დავსვათ და გადავიდეთ ახლა შემდეგ საკითხზე. რა მოგელით პირად ურთიერთობაში ამ პიროვნებასთან? ამ ურთიერთობის გაგრძელების, აი დაოჯახების პერსპექტივა, მოდით ასე მოკლედ მოვჭრათ. დაოჯახების პერსპექტივა. სიცრუეში ამოდის შემოკარგო დაოჯახების პერსპექტივა. ძალიან ბევრი ვეცადე, რომ რაღაცნაირად გამომეყვანა, მაგრამ ნუ აი ესეთი ინფორმაცია. იცით რა არის ახლა? თუ თქვენ ეს აბსურდად მიგაჩნიათ, მაშინ გაატარეთ ეს ინფორმაცია და გააგრძელეთ თქვენებურად ცხოვრება. კარგით? შევთანხმდით. მასე გავაკეთოთ, რომ არ თქვენ რომ არ დაპროგრამდეთ ამ ინფორმაციით. ჩათვალეთ, რომ ეს არის სხვის ინფორმაცია და რომ ეს სხვაზე ასრულდება, გესმით? და თქვენ არ გეხებათ. ასე გავაკეთოთ. შემდეგი საკითხი. რა მოგელით? მოდით ნახოთ ახლა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ნახოთ. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით რა მოგელით? რა მოიჩქარის თქვენკენ? თქვენს თვალწინ ვიღებ არკანებს, მე მგონი ამჩნევთ, რომ არავითარი გაყალბება არ ხდება და არავითარი რაღაცა სპეციალურად ამოღება, რაღაც პოზიტიური არკანების, რომ მე თქვენ გული გაგიკეთოთ, გაგამხიარულოთ და მოგიზიტოთ. ასე ვთქვათ, რაც არის, იმას გაჩვენებთ. თვითონ ნახველი მიხვდება ვიზედაც რეზონირდება, გესმით? ხო, მოდი ნახოთ ახლა. რა მოგელით? ბავშვ ნახოთ ზოგადად, აი ასე შევეკითხოთ. რა მოგელით უახლოესი მომავლიდან? შეიძლება აქ პირადი ურთიერთობაც გამოსდეს. რა მოგელით? ჯერ დაფარულია ინფორმაცია, ნახოთ აბა რას მალავს ეს ინფორმაცია. რა მოდის თქვენკენ? კონფლიქტის ზონა. კონფლიქტის ზონიდან გადიხართ თქვენ, ან თქვენგან გადის ვიღაცა. რაღაცა კონფლიქტური სიტუაცია იქმნება. ან თქვენ გადიხართ, ან სხვა გადის თქვენგან. რაღაც სიტუაცია იქნება, ისეთი იქნება რაღაც დაძაბული, გესმით? დაძაბული. აბა ნახოთ შემდეგ, როგორ გამოდიხართ თქვენ ამ ურთიერთობიდან? ამ ურთიერთობიდან, ნუ ეს მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის თქვენი ურთიერთობა. ეს ურთიერთობა თქვენ განერვიულებდათ. აი აქ გადმოვიდა პირადი ურთიერთობის ინფორმაცია, გესმით? ესე იგი მეორე საკითხი, რა მოგელით ზოგადად? და თქვენი პირადი საკითხებიც გადმოვიდა აი აქ, აი ამაში. რამდენადაც ეს აისახება სხვა დანარჩენ საქმეებზედაც. ურთიერთობა, პირადი ურთიერთობა, რომელსაც მაჩვენებს მე ტარო, თქვენ განერვიულებთ. თქვენ ძიმე ემოციებში გაგდებთ, რა გინდათ ასეთი? საყვარელი ადამიანი უნდა გაბედნიერებდეთ. დეპრესიაში კი უნდა გაგდებდეთ. თქვენი გამოსვლა ამ სიტუაციიდან ნახოთ. თქვენი გამოსვლა, რა მოგელით თქვენი გამოსვლა აი ამ სიტუაციიდან, რაც შეეხება პირად ურთიერთობას, თქვენი ფიქრები ჩანს, ფიქრები, ნუ გადაივლის ეს ყველაფერი,
როგორ მოვიქცე, ისა ესა და ცოტა არ იყოს თავსაც იდანაშაულებთ. აი ეს არ გააკეთოთ. თავი არ დაიდანაშაულოთ, ჩემო კარგო. ვინაიდან როცა დიდი სიყვარულია, იქ მეტი მოთმინებაც არის, მეტი მიტევებაც არის, გესმით? ალბათ არასაკმარისი გრძნობა გაგაჩნდათ თქვენ მის მიმართ და მასაც ასევე თქვენს მიმართ არასაკმარისი გრძნობა ჰქონდა. თორემ აი ასე არ მოხდებოდა. ღმერთი თქვენს მხარეს არის, სამყარო თქვენს მხარეს არის, არაფერზე არ ინერვიულოთ. მოდით რა მოგელით მომავლიდან, თქვათ ერთი ურთიერთობა დამთავრდა, ხო? მეორეზე შევეკითხოთ. ცხოვრება გრძელდება, ხო ესე არა? ცხოვრება გრძელდება. თავარია ჯამთელად ვიყოთ. ერთი ავტობუსი რომ წავა, ხო, უნდა გავეკიდოთ, ხო? უნდა დაველოდოთ სხვას. აი ასეა ცხოვრებაც, თუ წავიდა ადამიანი ჩვენგან, კი უნდა გავეკიდოთ. უნდა დაველოდოთ სხვას დიდი მოთმინებით. ვნახოთ აბა რა მოგელით პირად ცხოვრებაში, პირად საკითხებში. ახალ ურთიერთობაზე ვსაუბრობთ. ახალ ურთიერთობაზე ისევ დაფარულია ჯერ არ არის ცნობილი. აბა ვნახოთ, გავხსნათ ახლა ეს ინფორმაცია. რა მოგელით პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ნახეთ, აი გამოსდა კიდევაც საპირისპირო სქესის ადამიანი, მამაკაცი, რომელსაც მე მგონი ჯერ არ იცნობთ. უბრალოდ გაგვირდებათ შორიდან. ჯერ ნაბიჯსაც არ დგამთ. შეიძლება ჯერ არც იცნობდეთ. აბა ვნახოთ, ეს ადამიანი რა ენერგეტიკით შემოვა თქვენს ცხოვრებაში, გადასარევი. ეს იქნება ღვთისმადლი, ნამდვილი ღვთისმადლი, რომ თქვენ იტყვით, რომ აი დადგა ჩემს ცხოვრებაში დრო, როცა ბედნიერად ვგრძნობ თავს. აი ამ სიტყვებს იტყვით. ხო, ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას და კიდევ რა მოგელით, აბა ვნახოთ, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ვნახოთ. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ვნახოთ. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ვნახოთ, აბა, ვნახოთ. ნერვიულობა. რა თქმა უნდა, ამ მდგომარეობის პარალელურად, რაც პირად ურთიერთობაში გამოჩნდა, ნერვიულობაც გამოჩნდა, იმიტომ რომ თქვენ გულგრილი არ ხართ ამ ადამიანის მიმართ. ეს ბუნებრივია. ჯანმრთელობა, ნუ ფიქრებთან ერთად ამოვიდა. ნუ აი, ნახეთ, სასიყვარულო ურთიერთობასთან დაკავშირებით ნერვიულობა. ნახოთ, როგორ გადის ეს და რა შემოდის თქვენ ცხოვრებაში და არა, ჯანმრთელობაზე ვსაუბრობთ ჩვენ. რა შემოდის უკვე ვთქვით. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. როგორ აღწევთ თავს აი ამ სიტუაციას? ნახოთ აბა. ნახოთ. ეს ამბავი ესე ადვილად არ გავა. კიდევ გაქვთ თქვენ შეხვედრა, გექნებათ კიდევ. შეიძლება კონდეთ კიდევ საუბარი გაგრძელდეს ისევ. აბა ნახოთ. რაც დროზე დაამთავრებთ უკეთესი იქნება. აი ნახეთ. ემოციებით სავსე ადამიანთან. შეიძლება დალიოს, მიიღოს ალკოჰოლი ან მოწიოს რაღაცა და ისევ მოვიდეს და ისევ გააგრძელოს თქვენთან საუბარი. სავარაუდოდ აი ეს არის შეკრება, ლაპარაკი და ეს კიდე ემოციებით სავსე მამაკაცი ალკოჰოლის ზეგავლენის ქვეშ. ნახოთ, შეხედეთ, რამდენად რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. შეიძლება უკვე რეზონირდა კიდევაც იყო. ნახოთ, მისი ნაბიჯები რამდენად გულწრფელია. მისი ნაბიჯები რამდენად გულწრფელია. იცით, შეიძლება ეს ადამიანი ნანობს კიდევაც, რო იცოდეთ. შეიძლება შეინანოს. და რამდენად ძვირფასია მისთვის ეს ურთიერთობა, ვნახოთ აბა და გადავიდეთ სხვა თემაზე. მისთვის ეს ურთიერთობა ძალიან ძვირფასია და ის დიდ შეცდომას დაუშვებს, თუ გავა თქვენი ცხოვრებიდან. თუ თქვენ არ გინდათ, აი უნდა ჩაგეჭიდოთ, უნდა ჩაგეჭიდოთ, იმიტომ რომ ეს ადამიანი უთქვენოდ გაუბედურდება, უთქვენოდ ვერ იქნება კარგად, უთქვენოდ დაიღუპება, მოდით პირდაპირ ვთქვათ. მოდით ეხლა შევხედოთ, ნუ აი ჯანმრთელობის თემა ასე ჩანს, რომ თქვენი ფიქრები, თქვენი ნერვიულობა ისევ პირადი საკითხებიდან გამომდინარე.
მოდით ნახოთ ახლა ფინანსებსაც შევხედოთ, ხო? ფინანსებს გადავხედოთ, აბა. რა მოგელით ფინანსურ სფეროში? ფინანსურ სფეროში რა მოგელით? აბა ნახოთ რა მოგელით. ჯერ ნახოთ ახლა როგორ გრძნობთ თავს, ახლა როგორ ხართ ფინანსურად? ახლა როგორ ხართ? Ну, кмагофили харт, кмагофили харт, эхландере финансური მდგომარეობ თქვენ ყოფნით ყოველ შემთხვევაში, მეტიც შეიძლება. აბა რა მოგელით ნახოთ. ოთხიანის ჯვარი. ესე იგი, ოთხიანის ჯვარი ეს ნიშნავს ადამიანი, როცა კმაყოფილია, თავისი საქმიანობით სტაბილურად გრძნობს თავს. სტაბილურად თავის სამსახურში, თავის საქმიანობაში. მართალია თქვენ სანერვიულო გაქვთ პირად საკითხებში, მაგრამ სამსახურში სტაბილურობა გაქვთ. შენიერია. შენიერია, რომ თქვენი პირადი საკითხების ეს ნერვიულობა სამსახურზე არ აისახება და ფინანსურ შემოსავალზე. ეს ძალიან გონივრულია, გონიერი ადამიანი ხართ თქვენ. ნახოთ კიდევ რა მოგელით ფინანსებში, კარიერაში, კარიერულად. ექვსიანი ჯვარი, ჯვრის ექვსიანი, რაღაც საქმიანი გზა. საქმიანი გზა ფინანსებთან დაკავშირებით. გონიერი ადამიანი. რვიანი, ნახეთ, რვიანის ისევ საქმიანი შეხვედრა, ისევ რაღაც საქმეზე საუბარი. მართალია თქვენ დიდად არ ახართ ხასიათზე, რომ აი მთლიანად ესე გადართული იყო თქვენ საქმიანობაზე, მაგრამ ამოდის საქმეზე საუბარი, გესმით? იმიტომ რომ თქვენთვის ძვირფასია აი ეს რაღაცა დაწყებული საქმე. ეს თქვენი საქმეა, ეს თქვენი ბიზნესია თუ რაც არის. ეს არის თქვენი საქმე და თქვენ უნდა მიხედოთ. რას მოგიტანთ ეს წამოწებული თქვენი საქმე, თქვენი საქმე, ნახეთ, ნახეთ. მანიპულაცია. მანიპულაცია. თქვენ ხართ აი ამ თქვენი საქმის ზეგავლენის ქვეშ მთლიანად მოქცეული, იმიტომ რომ იმდენად გიყვართ თქვენი საქმე. მანიპულაციას ახდენს ეს თქვენი საქმე თქვენზე. გესმით? ვერ ღალატობთ, მასზე ფიქრობთ. ძვირფასია, გეძვირფასებათ ეს თქვენი საქმე, გესმე, რა თქმა უნდა. მნიშვნელოვანია თქვენი საქმე, თქვენი ფინანსური შემოდინება, ასე ვთქვათ, აი ეს ფინანსური არხები. კი ბატონო. და შემდეგ, ასე იგი, მოდით ამოვიღოთ ახლა სამი არკანი. სამი კარტი ამოვიღოთ. სამი კარტი ამოვიღოთ და ზოგადად შევეკითხოთ. რა მოგელით? რა მოგელით ახლო მომავლიდან? სამი არკანი, რას გეუბნებათ? აბა ნახოთ. რას გეუბნებათ სამი არკანი? რას გეუბნებათ? რა მოიჩქარის მომავლიდან თქვენთვის? რა მოგელით? ჯერ მე ვნახავ კარგით თქვენი ნებართვით. 1. მადლობა ღმერთ, მშვიდობიანი არკანია. მეორე. მეორე, აჰა, ესეც კარგია. ბიზნეს ვუმენზე მაქვს საუბარი. თქვენ ხართ ბიზნეს ვუმენი. თქვენ არ გაინტერესებთ პირადი ურთიერთობა მაინც და მაინც. თქვენ ხართ მთლიანად გადართული თქვენ საქმიანობაზე. თქვენ საქმიანობაში ძალიან კარგად გაგიმართლებთ. მომავალში, აი ნახეთ. აი, ეს არის თქვენი პროგრამა. ბიზნეს ვუმენი. საქმიანი ქალბატონი, რომელიც ფიქრობს სულ რაღაც განვითარებაზე, სულ რაღაც გამოსულია საზოგადოებაში, არის კომპეტენტური პიროვნება, აზროვნებს, ვითარდება, სწავლობს, მენტალურად ვითარდება, იზრდება, გესმით? ძალიან კარგი. მივესალმები ასეთ ადამიანს. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საუბარი და უბრალოდ ვისაუბრეთ რა მოგელით, მოკლე და კონკრეტულად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ, მოიწონეთ, ეს მადლიერება აუცილებელია. თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოესურვება, ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია. იქ არის აპლიკაციები, მითითებულ ჩამოთვლილი, WhatsApp-ი, Viber-ი, Messenger-ი, Skype-ი, რომელშიც გნებავთ. ვიდეოს არით დაგირეკეთ, დაგირეკავ დათქმულ დროზე. და თქვენსავე შეკითხვებზე გავშალოთ ტარო ან კარტი.
და შეგახსენებთ კიდევაც ზეპირათაც ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და გავისაუბროთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ისეთი მომავალი ქონოდეთ, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. მომავალ შეხვედრაზე.